რადიო ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას კვლავ აპროტესტებს ჰერეთის დირექტორი აცხადებს, რომ რადიო ცხელი შოკოლადის წარმომადგენლებს სასამართლო პროცესზე რიგი დოკუმენტაცია აკლდათ, რომლის წარმოდგენაც მათ სასამართლომ 3 აგვისტოს დაავალა. რადიო ჰერეთი კომპანია მედია ჰაუს დეკომს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებაზე ედავება, რის შედეგადაც რადიო ცხელი შოკოლადი თბილისში მაუწყებლობს. სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის დირექტორი რამა სამხარაძე კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ლიცენზიის არასამართლებრივად გაცემაში ადანაშაულებს. ამასთან სამხარაძე აღნიშნავს, რომ სასამართლოზე მედია ჰაუს დემპის ინტერესებს ეთიკის ქარტის მდივანი დავით კლდიაშვილი იცავდა, რაც მათთვის მიუღებელია. სასამართლო დავა 7 თვეა მიმდინარეობს, შემდეგ ეს ხდომა 8 აგვისტოსაა ჩანიშნული. სასამართლოს ხდომებზე გაირკვა, რომ მედია ჰაუს დეკომის დამფუძნებელს ვიდეოფონს, სინამდვილეში ვიდეოფონი არ ქვია, ქვია დეკომ AG, რომელიც არის ასევე გერმანიაში რეგისტრირებული, რომელსაც აქვს აბსოლუტურად სხვა საწესდებო მონაცემები და მთელი ამ ხნის განმავლობაში მედია ჰაუს დეკომს, იგივე რადიო ცხელ შოკოლადს, ჩვენთან და კომისიაშიც მიქონდა საბუთები იმ შესახებ, თითქოს მათი პარტნიორი იყო კომპანია ვიდეოფონი. ანუ დღემდე გაურკვეველია, არის თუ არა პირდაპირ ანირიბად რადიო ცხელი შოკოლადის მფლობელი ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებული.